როგორ? კარგად, შენ როგორ? რა ვიცი. რა ხდება? მოდი, მოდი. რა ვიცი. როგორ ხარ? გამარჯობათ. გაგიმარჯოს. როგორ ბრძანდებით? მამა როგორ ხარ? აი, ჩემი მეტია სანამ წესია ვის იცი. ექიმ. რა არის, ხო მშვიდობა, ისეთი სახეები გაქვთ, თითქოს ვიღაც მოკვდაო. მე სიკვდილზე უარესია, სიკვდილზე. დედა, შენ რა გჭირს, ცუდად ხარ? ცუდად ვარ, ცუდად. ვაი. ხო და ცუდად თუ ხარ, ექიმს უნდა დაუძახო, ნათესავები კი არ უნდა შეაწუხო. დამანებე თავი. ეს ხალხი მე შევაწუხე მანანა. ოი. შენთან დალაპარაკება გვინდა. ერთი ოჯახი არა ვარ ბოლო. ჩემთან გინდა დალაპარაკება? კაი, აგერა ვარ და დამელაპარაკე. გისმენ ყურადღებით. მე მგონი აი ამიხსენე რა, რატო გონია რომ მაინდამაინც ცუდი გვინდა შენთვის რა. არა. შეხედე დათოს. შენ და სოს ამბავი რო გაიგო ორი ღამე არ უძინი. ნერვიულობა. კარგი რა არა ზორა. დათო ჩემზე ნერვიულობდი. მანანა. უფროსი დასავითა ხარ ჩემთვის, ბოლო-ბოლო ერთად გავიზარდეთ რა. აი მაგრად მეუხერხულება ამ საქმეში ჩარევა, სოსოსაც დიდ პატივს ვცემ, მაგრამ ერთი რამე უნდა გითხრი. შენს წყენას მე არავის არ ვაპატიმრებ. წყენაზეა. დათო, შენი ტირივე რა. არ არის სოსო, სულ სხვა რაღაცა ვთქვი. არა, დათო, ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ მართლა არავის არ უწყენინებია და ტყუილად ნერვიულობთ საერთოდ რა. დათო დაჯექი ერთი თუ ღმერთი გწამს და ნუ დახტი აქეთ იქით. რა მაგიშ? არავინ არ ჩაგრავს აქ მანანას და არაა საჭირო ეგეთი საუბარი. უფროსი ხალხი არის აქ. გეხვეწები, მოусმინე. იქნება გითხრან ისეთი აზრიანი, მოგეწონოს. არა, დაიკიდე, ჩვენს დაგანებებ თავს. კაი, გისმენთ.